საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო 19:55 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი ეთერშია, როგორც ყოველთვის, იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგების სიხარული. დღეს გავწყვებით 2453 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 188 000 ლარზე მეტს და გარდა ამისა, ასევე მადლობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 28 000 ლარს გადააჭარბა და ახლა კიდევ მე ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი მათთვის, ვინც ბილეთით ხელში გვუყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე. პირველ ბურთს არ უნდა გამოჩენდა, მაგრამ მაინც გამოჩნდა. და პირველი ბურთი არის 8. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს ციფრი არ შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მაშ ასე მეორე ბურთიც გამოჩნდა, ვხედავ რომ მწვანეა და ეს არის 25, 8 და 25. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. დაველოდოთ მესამე ბურთსაც. და მესამე ბურთი არის 14. 8, 25 და 14. სამი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენ ლოტოტრონმა. მეოთხე ბურთის ჯერია, ვნახოთ რა იქნება. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 12. გადავიმეორებ, 8, 25, 14, 12 და მეხუთე ბურთი არის 22. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 8, შემდეგ 25, 14, 12 და 22. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2453 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არ არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. დიახ, 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ ერთი ლარია და თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 581-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ გიგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის!